ღმერთ ჩვენი შინაგანი აინტერესებს და არა გარეგანი. ღმერთს არ აინტერესებს ჩვენ რას ვაკეთებდით. ღმერთს აინტერესებს ჩვენ ვინ ვიყავით და ვინ არის შიგნით. ამიტომაც არის სულიერ ცხოვრებაში, ქრისტიანულ ასკეზაში ყველაზე მთავარი არის გულის გაწმენდა. შეიძლება ადამიანი გარეგნული საქმეებით იდეალური მოქალაქე იყოს. შეიძლება ადამიანმა მოახერხოს გარეგნული ცხოვრების წესით ისეთი ღირებულებებით შემოსვლა, როგორიც არის სიმდაბლე, როგორც არის მოწყალება, როგორიც არის ყოველგვარი სიკეთე. საოცრება და საშინელება თუ არ ვიცი ადამიანის რაღაცა განსაკუთრებულობა ის არის, რომ ამ დროს პარალელურად შეიძლება შიგნით ადამიანში იყოს სიამაყე, ამპარტავნება, თავდაჯერებულობა, განსაკუთარი განსაკუთრებულობის, ოღონდ ცუდი გაგებით. ამიტომ ადამიანის გული არის ძალიან გასაკონტროლებელი. გული უნდა იყოს წმინდა, რომ მასში ღმერთი დამკვიდრდეს, რომ ჩვენ ღმერთი ვიხილოთ. ხოლო წმინდა მხოლოდ ღმერთია. ახლა როგორ უნდა იყოს გული, წმინდა, რამე თუ წმინდა მხოლოდ ღმერთია. ერთადერთი საშუალება არსებობს, რომ ღმერთის ენერგია რაც არის, იგივე ენერგია იყოს ჩემი გულში. იმიტომ რომ თუ გულში არ არის ღვთის ენერგია, ჩემ გულში შემოდის დემონური ენერგია. და სადაც დემონური ენერგია შემოდის, იქ ეშმაკი შემოდის. ხოლო ღვთაებრივი ენერგია რო შემოვიდეს, ამისათვის არსებობს მადლის მოხვეჭის ტერმინი ეს, ხო? მადლის მოხვეჭა. ან მადლი იგივე ენერგიაა. არსებობს ზიარება, არსებობს სინანული, არსებობს აღსარება, მანამდე ნათლობა და მირონცხება და არსებობს გონებისმიერი ლოცვა, არსებობს წმინდა წერილი, არსებობს წმინდა მამები, არსებობს 2000 სლავანი ქრისტიანული ცივილიზაცია, რომის ორგანული ნაწილი უნდა ვიყოთ, აი უჯრედის დონეზე ქრისტეს სხეულის ნაწილი უნდა ვიყოთ. და რა თქმა უნდა, არსებობს ღვთის ჩვენდამის სიყვარული და აბსოლუტური გულმოწყალება. მაგრამ არსებობს ჩვენი თავისუფლება, რომ ამ გულმოწყალებას, მის აბსოლუტურ ჩვენდამე, აბსოლუტურ სიყვარულს, რომელიც არის გამოწვლილი ხელი ჩვენსკენ, ჩვენ ხელი გაუწოდო და ხელის გაწოდება ნიშნავს ჩვენი მხრიდან მცდელობას, მისდამი ერთგულებისა, მისი ძიებისა, მისდამი სიყვარულის სწავლისა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი მხრიდან აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გადავრჩებით მისი გულმოწყალებით, მიუხედავად ამისა, ჩვენი აქტიურობა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ აქტიურობაში ვლინდება, რომ ეს მინდა.